მოგესალმებით. კონსერვატიული პლატფორმა ჯორჯია ფორსტი გთავაზობთ გადაცემას მილენიალს. მე კი ნუკრი შოშიაშვილი გახლავართ. გადავალ პირდაპირ სტუმარზე. ჩვენი სტუმარი არის მამა ალექსანდრე კალდავა. მე მგონი ჩემ მაყურებელს არ ჭირდება წარდგენა, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილი არის, საყვარელი არის და ძალიან საინტერესო სტუმარია პირადად ჩემთვის. მამაო, აი პირველი რაზეც მინდა ვისაუბროთ და მერე მიხვდებით რატომაც მინდა ამაზე საუბარი, არის ის, რომ აი როგორ უყურებთ თქვენ, აი ესე ვთქვათ, ადამიანის როლს ისტორიაში. მე ისტორიკოსი ვარ და სტუდენტობის დროს სულ კამათი იყო ადამიანი თუ საზოგადოება, საზოგადოება არის უპირველესი თუ ადამიანია უპირველესი. ნუ ზოგ შემთხვევაში ისტორიაში ვხედავ, რომ საზოგადოება გადამწყვეტ როლს თამაშობს, მაგრამ ზოგ შემთხვევაში პირიქით. აი მაგალითად 300 არ გველზე ვერ იტყვი პიროვნებას, ხომ? საზოგადოების რაღაც ელემენტი იყო. ზოგადად აი ქრისტიანულად ან თუნდაც ქრისტიანულობის გვერდზე გადავიდოთ, უბრალოდ თქვენი აზრით. რა არის აი ისტორიის წამყვანი ძალა? ეს არის საზოგადოება თუ ადამიანი? მოგესალმებით პირველ რიგში. მადლობა მოწვევისთვის. მე მიხარია აქ რომ ვარ თქვენს გვერდით და ვუსურვებ თქვენს გადაცემას. მადლობა, მადლობა. მომავალ ხალხის სიმრავლეს. რაღაც ძალიან ფილოსოფიური <laughs> თემით დავიწყეთ ეხლა. მე ვფიქრობ, რომ ადამიანი შეიქმნა პირველადი და საზოგადოებაც ადამიანებისგან ყალიბდება. ქრისტე მოვიდა კაცობრიობისთვის, ხსნისთვის, მაგრამ თითოეული ადამიანის გამოსახსნელად, ხო? ის პირადი ჩემი მხსნელი ხდება და არა ჩვენი მხსნელი. ასე ვთქვათ. ანუ ის პირადად მოდის ინდივიდთან და ინდივიდუალური კავშირი აქვს და არა მასიური კავშირი. თქვენ თუ ძველ აღთქმას შევხედავთ, იქ ღმერთი რჩეულ ერს ელაპარაკება. თუმცა იქ პიროვნებები იყო, ხო, აბრაამს დაუწყო საუბარი, მანამდე ადამი იყო, ვთქვათ, მერე ნოე, მაგრამ ებრაელ ერს ელაპარაკება ღმერთი და კანონებსაც მათ აძლევს, მათ ამხელს და მათი გამოყოფა ხდება, ესე იგი ამ ერის გამოყოფა ხდება კაცობრიობიდან, სხვა დანარჩენი ერებისგან, რათა ღმერთმა ამ გამოყოფილი ნაწილისგან შემდეგ მოამზადოს კარგი ნუ მდგომარეობა იმისთვის, რომ იქნას დაბადებული მაცხოვარი, ხო? მთელი კაცობრიობის ისტორია ქრისტემდე, როგორ ემზადება, როგორ გონიათ, რატომ აირჩია ერთი ერი? ესე განსაკუთრებულად. იცით რა არის, ძველი აღთქმა, ეს არის, ნუ აი წარმოიდგინეთ, რომ რაღაცა მოხდა უბედურება, დიდი ტრაგედია, რასაც ქვია, ვთქვათ, ცოდვით დაცემა და ამ ტრაგედიაში, ესე იგი, მთელი არა მარტო ადამიანი დაეცა, არამედ დაეცა მასთან ერთად სამყარო. ანუ ცოდვილი გახდა მთელი სამყარო, ბუნებაც, როგორც იტყვიან, ამ უბედურების ნაწილია. და იმის გამო, რომ ყველაფერი წაიბილწა, უნდა მომხდარიყო რაღაც საკრალურის გამოყოფა. ანუ უნდა ამოღებულიყო რაღაცა, აი აბრაამი მაგალითად გამოირჩია და გამოყო აი დანარჩენისგან. დანარჩენისგან მისცა მას ერთი ღმერთის ცოდნის, ესე იგი, მადლი, ძალა და იქ გამოირჩია, იმიტომ რომ რაღაცნაირი თვისებები ქონდა პიროვნული და დაპირდა მას, რომ შენგან შევქმნი ერს და ის ერი იქნება ჩემი ერი, მე ვიქნები მისთვის ღმერთი ერთი და ისინი იქნებიან ჩემთვის რჩეული ისრაელი, ხო? და ანუ ხდება რაღაცის გამოყოფა და ამ გამოყოფაში საკრალურობის მინიჭება, რომ სადღაც ესე იგი მისი ნება გამოვლინდეს. რომ აი თუ გახსოვთ ძველ აღთქმაში გამოყოფილი ასევე ცხოველები, რა იჭმევა, რა არ იჭმევა, ხო? აი წმინდანებიც ესე გამოყოფილია რა, რომ აი იყოფა და აი საკრალურად ხდება. თუმცა უკვე ქრისტიანობაში სხვანაირი მიდგომაა ამ საკრალურობის მიმართ, მაგრამ მაინც ესე იგი ეს გამოყოფა ძველი აღთქმისეული ხდება, რომ იყოს მთავარი ღმერთთან კავშირი. და დანარჩენი ის, რაც ნუ ჩვეულებრივად ვითარდება, ასე ვთქვათ, დანარჩენი ერები ვითარდება უღმერთოდ თუ ღმერთთანაც ერთად, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ძველ აღთქმაში, რომ მას კავშირი აქვს იქ სხვა მეფეებთან, წარმართ მეფეებთან, ვთქვათ, იონა წინასწარმეტყველს უშვებს ნინევიის სახელმწიფოში წარმართებმა რო შეინანონ, ვისთა უნდა შეენანებიათ ამ წარმართებს, გაუგებარიც არის, ხო? იმიტომ რომ საერთოდ არ იციან ღმერთის ცოდნა არ აქვს, ვის წინა შეინანებდნენ და არ და ღმერთი ითხოვს, რომ მათ შეინანონ, რათა არ დაღუპოს ნინევია ამხელა ქალაქი. მაგრამ ეს გამოყოფა ხდება და ამ გამოყოფაში ხდება მთელი ხაზი იმისი, რომ დაიბადოს ღვთისმშობელი. რომ მოხდეს ისე, რომ ისეთი წმინდა ადამიანი დაბადოს ერმა, რომელშიც სათნო იყოფს ღმერთი თავის წარმოცენერებით ვუყუნებით, რომ მიატოვოს, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში სამოთხე და განკაცდეს. ხო, მაგრამ აი მერე რაც ხდება, რომ ეს ერი, ეს არჩეული ერი, ირჩევს ბარაბასს კრიტიკულ მომენტში, ხო? ხო. და აქ მერე შემოდის, როგორც ვხვდები, უფრო აი პიროვნული საკითხი. ხო? აღარ არის ელინი, აღარ არის იუდეველი, ეს ზუსტი ციტირება ვერ ვახდენ ეხლა, მაგრამ აღარ არის არც ქალი და არც მაგაც ყველა ერთნი ვართ ქრისტეს, ხო? იცი, ხო. და აი ეს მომენტი, რომ ესე იგი რაღაც ეს რჩეული ერი ამ რჩეულობაზე უარს ამბობს რაღაც მხრივ, ხო? ეს რაღაცას გვანიშნებს ამით, რაღაცას გვეუბნება ამით? იცით რა, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ებრაელებს არა მარტო ებრაელებს არ აურჩევიათ ბარაბას გზა. ბარაბას გზა არის თითოეული ჩვენთაგანის არჩევანი. ანუ ჩვენ ნუ დავაბრალოთ ეთნოსს, რომ აი ამათმა რჩეულები იყვნენ და აირჩიეს და ჩვენ უკვე ქრისტეს გზაზე ვდგევართ. ჩვენ იმ პერიოდში და იმ ადგილას ბარაბას გზას ავირჩევდით დიდი ალბათობით და დღესაც როცა ცოდვას ვიდენთ, ვირჩევთ ბარაბას გზას. ანუ არ არის ის ეთნოსის დამახასიათებელი, ხო? თუმცა მეორეს მხრივ, რა ვიცი, ეს მაინც ქრისტეს მოსვლით მან მოიტანა ესეთი ინდივიდუალური მიდგომა, როგორც ვთქვი მანამდე, აი მაგალითად ესეთი რამს ამბობს, ხო? უღელი ჩემი ტკბილა არის და ტვირთი ჩემი მსუბუქა არის. აიღე შენი ჯვარი აიღე, არა საზოგადო ჯვარი, არამედ შენი ჯვარი, პირადი ჯვარი. როგორია შენი პირადი ჯვარი? ეს არის თანამშრომლობით ღმერთთან, თანამოღვაწეობით, შენთვის შენზე მორგებული, ასე ვთქვათ, შენთვის ყველაზე საუკეთესო. არც მძიმე, არც მსუბუქი. და ამის შემდეგ უკვე აქ ის რაზეც ვთქვი მანამდე, რომ პროფანული და საკრალური რაღაც სამყაროში, რომელთანაც ღმერთი ურთიერთობა, ქარდება, განქარდება. იმიტომ რომ მაცხოვარი ამბობს, გახსოვთ, სად ვცეთ თაყვანი ეკითხება ის სამარიტელი რა, იქ ხორეზინის მთაზე თუ იმაში იერუსალიმში, სად არის ადგილი, სადაც თაყვანს მაცხოვარი ამბობს, რომ სადაც ორი-სამი კაცი შეიკრიბება ჩემი სახელით, იქ ვარ მე. ხო, აი ეს ორი-სამი კაცი მაინც და მაინც მღვდელთან არის ასოცირებული, მღვდელი რო არ იყოს, ორი-სამი კაცთან არის ქრისტე, ესე იგი, ხო? ანუ ეს საკრალური მღვდელიც არ გამოდის ამ შემთხვევაში. ხო? აი მაგალითად, ანუ აი ეს არც სიწმინდეები ადგილები. დაახლოებით მაგაზე აკეთებენ აქცენტს მერე პროტესტანტები. კი, აკეთებენ. ნუ იქ პროტესტანტები ცდებიან იმაში, რომ მათ დაიწყეს განდევნა, განდევნა, ვთქვათ, ყველაფრის, რაც პირველ საუკუნეს არ ეხებოდა, პირველ საუკუნეებს. თუმცა აი რა დროდან იწყებ შენ ნათვლის წერტილს? ესე მაცხოვრის სულთმოფენობიდან თუ მაცხოვრის სულთმოფენობიდან იწყებ, მაშინ წმინდა წერილის წიგნებს, რომელსაც კანონიკურად აღიარებ, რომელიც პირველ მსოფლიო კრებაზე გადაწყდა, რომ ეს წიგნებია, ვთქვათ, ოთხთავი ეპისტოლეები და უამრავი აპოკრიფი იყო, ეგეც უნდა შევახსენოთ. ხო, არა, უამრავი იყო და ხო და ანუ ეს პირველი მსოფლიო კრების ამას აღიარებ. პირველ მეორე მსოფლიო კრების მრწამსს აღიარებ. ხო? იქ ქრისტეს ორ ბუნებას აღიარებ, რომელიც კრებების დროს წყდებოდა და იქ მთელ პოლემიკაში და ამ. თუმცა შენ მე ხატმებრძოლეობას თუ ხატთა თაყვანისცემას არ აღიარებ, წმინდა ნაწილების თაყვანისცემას არ აღიარებ, შემდეგ სიწმინდე. მოკლედ აი საიდან იწყებ აქ პროტესტანტებს თვითონ აქვთ პრობლემა, საიდან დავიწყოთ ათვლის წერტილი? სად იყო ყველაზე კარგი ეკლესია? ისტორიას რო შევეხოთ და მინდა ჩვენ პატრიარქზეც მერე რაღაცნაირად გადავიდეთ. ისტორიაში არის ესეთი მომენტი, აი იყო საზოგადოება, აი მაგალითად არაბები. არაბები ცხოვრობდნენ, ან ვაჭრობდნენ, ან ბედუინები იყვნენ, ან ქურდობდნენ, ერთმანეთს სულ ომებში იყვნენ ერთმანეთთან. ან მოქირავე ჯარი იყო ხშირ შემთხვევაში, ან სპარსელების, ან ბიზანტიელების. და უცბად ჩნდება, უცბად არა, იქამდე 40 წინასწარმეტყველი გაჩნდა იმ ტერიტორიაზე, მაგრამ ჩნდება მუჰამედი, რომელიც აერთიანებს ამ ჩამორჩენილ ხალხს, ობიექტურად ჩამორჩენილი იყო. და ეს საზოგადოება, რომელიც გუშინ იყო რაღაც ველური და სუსტი, ახდენს ამხელა იმპერიის შექმნას. იგივე მოსდის მონღოლებს. მონღოლები, რომლებიც, ესე იგი, დაშლილები იყვნენ, ერთმანეთს ტაცებდნენ, საქონელს კლავდნენ და ასე შემდეგ. ჩნდება ადამიანი, ჩინგის ხანს ვგულისხმობ, აერთიანებს მონღოლებს და ქმნის დიდ იმპერიას. ჩნდება ეს პიროვნებები თვითონ ტეხავენ აი ამ რაღაცა ცხოვრების წესს და ახალი ცხოვრების წესს იწყებენ. მიგაჩნიათ, რომ ჩვენი პატრიარქი ესეთი ფიგურა იყო ჩვენთვის? არა იმ გაგებით, რომ ის დამპყრობელი იყო, მაგრამ მუჰამედის შემთხვევაში ეხლა სხვა აი ჩვენი რელიგიას დაუდო სათავე და პატრიარქი ჩვენი ერის ცხოვრებაში ამას. ჩვენი ერის ცხოვრებაში ძალიან დიდი ფიგურა იყო, ჩვენ ისტორიაში შევა როგორც ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პიროვნება, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა და რომელზეც ალბათ შემდეგ თაობები და ეპოქები შეიძლება გასწორდეს, ვთქვათ, საზომ ერთეულადაც შეიძლება, როგორი უნდა იყოს წყესთავარი. აი მწყემსი როგორი უნდა იყოს, აი როგორ წარმოგიჩენია, ხშირად ამბობენ, რომ აი ღვთისმეტყველი იყო თუ არ იყო, კარგი ღვთისმეტყველი იყო თუ არ იყო, კარგი ხატმწერი თუ კარგი მუსიკოსი თუ სხვადასხვა ნიჭებით დაჯილდოებული, მაგრამ მთავარი მისი დამსახურება მაინც ის არის, რომ ის იყო მწყემსი. აი ქრისტეს ზუსტი, ესე იგი, ყველაზე უფრო მიახლოებული გამოვლინება ალბათ ადამიანებში. იმიტომ რომ ის სითბო, რომელიც მას ჰქონდა, ის ღიმილი, ის ყოვლად მოწყალება, აი მოწყალებით განირჩევა ადამიანი, ხო, რა რამდენად ახლოს ხარ ღმერთს, ის დიდი სული, დიდი ბუნება, სხვათა შორის მას აქვს ნათქვამი, რომ რა უცნაური ეპოქა არისო ზოგიერთი ადამიანის გულში ოჯახის წევრები ვერ იტევენო და ზოგიერთი ადამიანის გულში მთელი სამყარო არის შეკრებილი. აი მართლაც ხო კონფლიქტი აქვთ ადამიანებს ოჯახში ერთმანეთს არ ელაპარაკებიან, ერთ სამზარეულოში არ იკვებებიან. და ამ ადამიანის გულში მართლა მთელი სამყარო იყო, ხო, არა მარტო ქრისტიანები და ქართველები, არამედ მუსლიმები, სხვა რელიგიის წარმომადგენლებიც და სხვადასხვა კულტურებისა თუ არარელიგიური ხალხი. ზუსტად ეს იყო გასაკვირი, რომ ესე იგი აღმოჩნდა აი ამ დღეებში, რომ ესე მუსლიმე სხვა რელიგიურმა უმცირესობებმაც, ჩრდილოეთ კავკასიელებმაც, თურქეთში მცხოვრებმა ქართველებმაც, საინგილოში მცხოვრებმა ქართველებმაც საკუთარი რელიგიური დღესასწაულები გადადეს, მივიდნენ და ერთნაირი ემოციები ქონდათ. ანუ განსხვავებული ემოციები არ ყოფილა. ეს ხომ მარტო რელიგიური მომენტია, ეს ხო საერთო ეროვნული მომენტია ამ მხრივ. თვლით რომ ან პატრიარქმა ჩაუდო სათავე სამოქალაქო ერთს საქართველოში? მე ვფიქრობ, რომ აი თავისი ცხოვრებით ხომ რამხელა საქმე გააკეთა, მაგრამ აი გარდაცვალებით მე მგონი კიდევ უფრო დიდი საქმეა იმ მხრივ, რომ საყოველთაო შემწყნარებლობა და პატივისცემა გამოიწვია ერთმანეთის მიმართ. იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ მილიონობით ადამიანი რიგში მდგომი, რომლებიც ერთმანეთს უბრალოდ ეხმარებოდნენ და ალბათ ზოგიერთი დაპირისპირებულიც კი იყო ერთმანეთთან პოლიტიკურადაც და სხვანაირადაც, ხო? და აი ეს ერთობა, ერთსულოვნება,. თვითონ ძალიან უყვარდა ეს სიტყვა და როცა ტელევიზიას არქმევდნენ რა უნდა დაერქმიათ საპატრიარქოს ტელევიზიისთვის თვითონ რომ ერთსულოვნება, მაშინ ფიქრობდი რაღაც რა დროს ერთსულოვნება რას ნიშნავდა, რა ფასი ქონდა, არ მესმოდა მაშინ. ეხლა ვხვდებით რას ნიშნავს ხო ერთსულოვნება, რომ არა რაღაცა განსხვავებულობა არ იყოს, არამედ ქრისტეს სულით ვიყოთ, თორე განსხვავებულები ვიყოთ. მაგრამ ქრისტეს სული გვქონდეს, ერთი ფასეულობისკენ გვიჟღერდეს თუ ვაყურადებდეთ, ხო? ერთი სამღვრთო სიყვარულით ვიყოთ გაერთიანებულები. ესე აი სხვათა შორის პოლიტიკურ მეცნიერებებში არის ესეთი საკითხი, რომ არსებობს მუდმივი შიდა სამოქალაქო ომი, ოღონდ ცივ ფორმებში. მაგრამ ეს წყდება, როდესაც გარემტერი შემოდის. ხო. და ეს მთელი ეგ შიდა ენერგია გადადის გარემტერზე და ეგ შიდა კონფლიქტი ჩერდება. და განცდა არის, რომ ერთიანები ვართ აი ამ მომენტში, ეგ ძალიან ხშირ ბევრ ისტორიულ მომენტში ყოფილა ესეთი მომენტი, მაგრამ რაღაც 2008-შიც იყო, ყველა გაჩერდნენ და თქვეს, რომ პირველ რიგში ეს რუსების შემოსევა წინააღმდეგ დავდგეთ ერთად. ეს 2008-შიც იქამდეც ესე იყო, არა 90-იანებში არ ყოფილა ეს. 90-იანებში გახლეჩილები ვიყავით, ხო? კი, 90-იანებში ეხლა იქ ხო სხვადასხვა მიმდინარეობა იყო და რაღაც ის ომიც რაღაც აფხაზებთან არ იყო საყოველთაო, ხალხი დადიოდა დუბაიში, ზოგი საქეიფოდ დადიოდა, ზოგი რაღაც და რაღაც ნაწილი მიდიოდა ომობდნენ და რაღაც არ იყო საყოველთაობა. და აქ არ მომხდარა ესეთი მომენტი, ეხლა ჩვენ რაც ვნახეთ პატრიარქთან მიმართებაში არ მომხდარა, ანუ გარე ფაქტორზე არ გადაგვიტანია, მაგრამ მოხდა რაღაცა ეს ერთსულოვნება. აი ამას რას უკავშირებთ? მარტო პატრიარქის საკითხს თუ უკვე საზოგადოებაში იყო რაღაც ესეთი ჭარბი მოთხოვნა, რომ ესე მომხდარიყო და ელოდებოდა რაღაც ნიშანს? მე ვფიქრობ, რომ პირადად პატრიარქის პერსონის ირგვლივ გაერთიანება იყო. იმიტომ რომ არ მგონია რომ მოთხოვნა იყოს საზოგადოებაში სიყვარულის და სითბოსი. მე რასაც უყურებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ზიზღია, ძალიან დიდი სიძულვილია და იმდენი აქვთ ერთმანეთისთვის ნათქვამი, გალანძღული თუ გათათხული, რომ უკვე ამის უკან წაღება ვეღარ ხერხდება რა. და რაღაც მოხდა ესეთი ხელახალი დაბადება ჩვენი ერის და თუ ესე იქნება, კარგი იქნება, როცა როგორც გარე მტერის შემოსევის შემთხვევაში მოხდა ჩვენთან, ეხლაც აი ამ დიდი პიროვნების დანატოვრის ირგვლივ ვერთიანდებით და ვსწორდებით, რომ ყველა ვთანხმდებით, რომ ეს ადამიანი იყო მართლაც განუმეორებელი. და სამწუხაროა ის, რომ თუმცა ნუ რას იზავ, მაგრამ წლების განმავლობაში ვინც მას ესეთ ათხავდა მისი ეთერებიდან და ესეთი საშინელი პასკვილები და ისინი ქონდათ და მას მთელი სერიალები გადაღებული, ეს ადამიანები დღეს თითქოს კარგს ლაპარაკობდნენ. ხო, ეგ მე შემამჩნია. ხო, ლაპარაკობენ კი, ეხლა უსმენ და უბრალოდ მეცინება კიდევაც, იმიტომ რომ ამ კაცს გაუმწარეთ სიცოცხლე წლების განმავლობაში რა არ ეძახი. აი რა რითი არ დაბინძურდა თქვენი ენა, რომ მოხუც წვაწმოსილ ადამიანისთვის ესე არ გაგემწარებია. თან ის რეაგირებდა ძალიან. ძალიან რეაგირებდა. ხო არის ადამიანი ცოტა ესეთი ასხლეტისუნერიანის მქონე, მაგრამ აი თბილი გულის იყო და ნუ საშინლად რეაგირებდა ესეთ რაღაცზე. ხო, და მე ვფიქრობ, რომ აი მისი წასვლით მოხდება ეხლა კიდე უფრო რაღაცნაირად შევკავშირდებით ერთად, რაღაცნაირად გადავდებთ, ვთქვათ, გუშინ რაღაცნაირად ჩაირაზება ის და აღარ გავიხსენებთ რა იყო გუშინ და ახალი ფურცლიდან დავიწყებთ ცხოვრებას. აი ვაკვირდებოდი მათ და ვინც თქვენ ახსენეთ, არის ეგეთი ფსიქოლოგიური მომენტი პროექცია, რომ სინამდვილეში მე სხვა ადამიანს კი არ ვებძვი, არამედ ჩემ პროექციას ვებძვი,. და ვარქმევ იმის სახელს. აი რაღაცას მივაწერ, რომელიც ანუ რეალურ ადამიანს არ ვებრძვი სინამდვილეში. სინამდვილეში ვებრძვი ჩემ თავს, ოღონდ აი ჩემი თავიდან გამაქვს და რაღაცებს მივაწერ. აი ხშირ შემთხვევაში რო უსმენდი, რატომაც ებრძოდი, ყოველთვის მეგონა რომ რაღაცა პროექცია იყო რა, რაღაცა ანუ ისტორიულ და რეალურ ადამიანს არ ებრძოდნენ, საკუთარ პროექციებს. აი ეგ ყველა ადამიანს ქონია რომ რაღაცა ისეც რო დაგაბრალებენ, ალბათ თქვენც გქონიათ ისეც, საიდან მოიტანეს ეს, როგორ, საიდან, აი არაფერი არ გიქნიათ მსგავსი რაღაცა და უცბად დაგაბრალეს. რა აი საიდან მოდის ეს პროექციული მომენტები ადამიანში? რატომ უნდა ადამიანს რომ ვიღაცა ესეთი ადამიანი იყოს მტერი, განსაკუთრებით ისეთი, რომელიც არის საერთაშორისოდ აღიარებული. აი საიდან მოდის აი ეს სურვილი? აი არა თითქოს ანუ ესეთი პირადი მტრობა არ ქონდა ადამიანს, ხო? რატო უნდა ქონოდა? ხო, არ ქონდა. ან რა კავშირი ქონდა ეხლა ვიღაც სუბიექტს ადამიანს, ახალგაზრდას? ხო. პატრიარქის მიმართ, აი რატო უნდა ქონდა, არც იცნობ, არც გინახია. აი ზუსტად ეგ ეს მიკვირს, რომ აი არც ნანახი, კაი, შეიძლება რომ ვიღაცეები იყვნენ, რომლებაცაც აი რაღაცა პიროვნული ქონოდა. დავუშვათ ესეთი რაღაცა და ეს კიდევ მესმის, რომ რაღაცაში ვერ შეთანხმდნენ, რაღაცაში აზრი გაიყო და ნუ ემოციები იდევს, მაგრამ ადამიანები, რომელიც ანუ გამოდიან და არ იცნობენ. და აქვთ აი რუსეთი, ეგაც პროექციაა სინამდვილეში რა. რატომ გაჩნდა ეგ? აი ეგ ჭარბად რატომ გაჩნდა საზოგადოებაში? აი ეს ჩვეულებრივად ამ პროპაგანდის მსხვერპლი არიან. ადამიანს მოწონს რაღაც მასასთან ერთად ყოფნა. ინდივიდუალურად ცხოვრება არ შეუძლია და რაღაცა დაჯგუფებებში უნდა მოხვდეს. და ამ დაჯგუფებებში თავს გრძნობს კომფორტულად და აი ამ იდეოლოგიას ითვალისწინებს თუ იღებს იმისას, მოეწონება ახლა როგორ ჩაჯდება იმ ვთქვათ შაბლონში, რომელსაც ის იდეოლოგია აყალიბებს. ეგ ერთია, მაგრამ მაინც მოწონს რომ აი ნახეთ ჩვენ მეგობრები ვარ და ვიღაც, აი როგორც ფეხბურთს რო უყურებ, ხო, რაღაცი ხო, ეგ თამაშია, ეგ ამ თამაშის წესებში დევს, რომ მე მახსოვს ბავშვობიდან, ახლა რატო გულშემატკივრობდი მე გერმანიას და ვკლავდი იმას, ვინც ბრაზილიას გულშემატკივრობდა და დღემდე მაქვს ვისაც ბრაზილია უყვარს, ის ჩემი მტერია ყოველთვის და რის გულის რა ჩემთვის რა არის გერმანია, ან მერე ყველაფერი გერმანული მომწონდა და ყველაფერი ბრაზილიური არ მომწონდა ფეხბურთთან ერთად. ნუ ეხლა ღრმა ბავშვობას ვიძახი, მაგრამ რაღაცა იცი საერთო გქონდა, მეგობრები ვიყავით გერმანიის გულშემატკივრები და ანგლოსაქსური ეს კულტურა მოგწონდა და ამიტომ ეს ლათინოები ატანა არ მქონდა არც მუსიკის, არც სპორტის. გესმით ეხლა ის რო გამოსულიყო გერმანელი მოცურავე და ვთქვათ ბრაზილიელი მოცურავე, რასაკვირველია გერმანიის მხარე ვიყავი. ხო და აი რაღაცა ეს რაღაცა გაერთიანებაში ხარ და დაცული ხარ, ის შენ გიცავს, ის შენ და ერთმანეთს მერე აგიჟებთ, აგიჟებთ. ესენიც რაღაცა პატრიარქის საწინააღმდეგოდ, ეკლესიის საწინააღმდეგოდ, რაღაც მითი იქმნებოდა, რა ვიცი, ადრე ალბათ კაკების მონაწილეობით, შემდეგ უკვე ამ ნეოლიბერალიზმის მონაწილეობით, მთელი ეს კულტურული საზოგადოების ნაწილი, ხო, ვხედავთ ეხლა რა, აი მაგალითად ლევან ბერძენიშვილის ლექციას ვერ, ესე იგი, ვერ არ გააცდენს ისე ერთ ლექციასაც, სადაც ვთქვათ, პატრიარქს არ გაკრავს კბილს, ან რაღაცას ცუდს არ იტყოდა პატრიარქს. აი თუ გინდა დააკვირდე და აი ლევან ბერძენიშვილიც მესმის რა გაგებით. ანუ განა შინაარსით ამ ყურადღების ცენტრში გინდა ყოფნა. აი ესეთი ტიპი ხარ, რომ ეგოცენტრული გინდა იყო, გინდა რომ შენ იმას იცმენდნენ. ეხლა ელინიზმზე რო ილაპარაკო, კი შეიძლება ვიღაცა დაინტერესებული იყოს, მაგრამ ხმამაღალი მაინც არ არის. და ამით შენ ყოველთვის ფორმაში ხარ, დრაივში ხარ, ყურადღების ცენტრში ხარ, თუნდაც ნეგატიური იყოს მისთვის. ცენტრში ყოფნა, ანუ ის რაღაცა პირად სარგებელს ამით ხედავს. შეიძლება მე ახლა არ შევალ მის ფსიქოტიპზე და მიზეზებზე რატო, მაგრამ მე ვიძახი რომ აი სურათი ნახეთ როგორ იქნება, ძალიან კულტურული, ძალიან განათლებული ადამიანი, ხო? და სულ რაღაცა კბენს, ურტყავს, სულ ან ეკლესიას, ზოგადად ან ქრისტიანობას, ხან ქრისტესაც გადაწვდება ხოლმე, გესმით? ხან ნუ პატრიარქს ხო საერთოდ. და ეს მარტოლევანი ხო არ არის, არა, უამრავი ადამიანი იყო ესეთი, ლექტორების და ვთქვათ, კულტურული და განათლებული ადამიანების, რომლებიც ესე შვებოდნენ. ალბათ სწორია რაღაც დოზით, რომ როცა ყველაზე ავტორიტეტულს და დიდს დაარტყავ, ეს უფრო რეზონანსულია, ვიდრე ეხმალაო ვიღაცა შენი დონის. რა, ხო ვერ შექმნეს საკუთარი ავტორიტეტი? ბატონო? საკუთარი ავტორიტეტი ხო ვერ შექმნეს? ანუ იგივე რო ყოლოდათ მაგალითად ლიბერალებს საკუთარი რაღაცა ისეთი ავტორიტეტი, როგორიც რომელიც შეეჯიბრებოდა პატრიარქს პირობითად. ხო ვერ შექმნეს ესეთი ავტორიტეტი? პრაქტიკულად არ აყავთ ავტორიტეტები. ხო, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი პატრიარქს საღვთო დახმარება ჰქონდა და მეორეც ერთი ბევრად უფრო ნიჭიერი იყო პატრიარქი და უფრო კეთილის, ესე იგი, ქადაგებელი. და თან ჰქონდა ძალიან დიდი ინსტიტუციის წინამძღვარი იყო და ეს კიდევ განაპირობებდა მის მასშტაბურობას, იმიტომ რომ მას შეეძლო რომ რაღაცები ეკეთებია, ვთქვათ, ახლა ეკლესიების აღდგენა, სამღვდელოების კურთხევა, ხო, მრევლის, ამხელა მრევლის მოზიდვა, შემდეგ ვთქვათ, სახელოვნებო წრეებში შესვლა, კულტურულ საზოგადოებასთან ღია დიალოგი, ხო, რაღაც ხელის გაწმენდა და თან ხალხის მოთხოვნილებაც ეხლა რელიგიური ბევრად უფრო მაღალ დონეზეა, ვიდრე ელინისტური ხელოვნების შესწავლა. ხო, რელიგიური გრძნობა ეხლა სულ ვიღაცა დაგეღუპება, პრობლემა გაქვს. მე თემატიკას კი არა, მორალური ავტორიტეტი არ აყავთ მეთქი. ანუ აი მე არ მესმის ვინ არის მათი მორალური ავტორიტეტი. სიკეთეს ვინ ანათებს იქითა მხარეს. აი ესე ვიტყოდი. და არის სიკეთე მათთვის ავტორიტეტი. ხო, ეგაც საინტერესო ეგ შეკითხვა. ხო, აი ფასეული არის სიკეთე. თუ გახსოვს, ესეთ რაღაცას გავიხსენებ მე წმინდა წერილიდან, პირველივე გვერდებიდან. რა ევა რო დაეცა და ადამი რო დაეცა, დაცემაში რას პირდება გველი? რომ თქვენ იქნებით ღმერთები. როგორც ღმერთები არიან, აი ესე იქნებით თქვენ. და რა უთხრა რომ ანუ თქვენ გაარჩევთ კეთილსა და ბოროტს. ხო? და ნახეთ მართლა დაეცნენ ესენი. და მართლა გახდნენ დამრქმევები, რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება. აი ნახეთ ღმერთი რატო როგორ ხარ, როგორ არის ღმერთი? ღმერთმა დადო სიკეთის განსაზღვრება, ღმერთმა დატო ბოროტების განსაზღვრება. რა არის სიკეთის განსაზღვრება? ახლოს ხარ ღმერთთან, ახლოს ხარ სიკეთესთან. განეშორები ღმერთს და იმყოფები მარტოობაში და განძარცულობაში. ხო? ანუ ამის შემდეგ მოდის აი ზუსტად ლიბერალიზმის პრობლემაც ეს არის. რომ აიღეს და ის სამღვთო ობიექტური ჭეშმარიტება, რომელიც გარდამოცემით არის მოცემული წმინდა წერილის სახით, ვთქვათ, ხო? ამაზე თქვეს უარი და მოდი ეხლა მე ვიტყვი რა არის კეთილი. და დაარქვეს კაცს ქალი, ქალს კაცი. აი ეს არის სიკეთე. აი ბოროტება რა არის? აი ბოროტება, ვთქვათ, არის ის, რომ შენ ამას არ აღიარებ. ხო? მე რომ ვარ მაგალითად ადამიანი, რომელიც ეს კი არა, რა ვიცი, სქესზე ვერ შეთანხმდნენ ამდენი ხანი ხო, ანუ ელემენტარულ რაღაცაზე. რომ აი უამრავ რამეს ქვია, კარგი. აი ეხლა მაგალითად დღეს ვნახე, ესე იგი ცვენა ზვეზდას გულშემატკივრებს გაუკეთებიათ რაღაცა ბანერი სტადიონზე, რომელიღაც მათი წმინდანის, მფარველი წმინდანის, სერბების და ამის გამო UEFA-მ დააჯარიმა და რაღაცა გერმანული კლუბისთვის, სადაც სატანის პენტაგრამაც არის გამოსახული და თვითონ სატანა ამოვიდა იქიდან რაღაც გოლოგრამით თუ რა. ხო და ის არაფერი ჩვეულებრივი მოვლენაა. ხო? აი ვთქვათ, იგივე პარიზში ოლიმპიადის გახსნა. ვთქვათ, აი გაშარჟებული ლეონარდო საიდუმლოსელობა და რაღაცა ამაში მონაწილეობა რაღაც სატანისტური რიტუალი არის ნორმა და ხელოვნება და როგორც კი ამის მოწინააღმდეგე ხდები და კრიტიკოსი ხდები, შენ ხარ ბნელი და არასწორი და რაღაცა. თვითონ ევროკავშირთაც შევეხებით, ევროკავშირის ის კონსტიტუციაში არის ესეთი მომენტი, რომ. ევროკავშირი რამოდენიმე ღირებულებებიზეა საუბარი და არის ანტიკური ფილოსოფია, ანტიკური სამყარო და გამართლებლობა. ქრისტიანობა არა. ამოიღეს. ეხლა ამოიღეს, თორე თავის დროზე როცა ევროკავშირი კვდებოდა, ქრისტიანული მორალიზე იდგა. ხო და ეხლა ამოღებულია. ეხლა ამოღებულია ხელახალი, მე მგონი რაღაცა მიიღეს ხელახალი რამოდენიმე წლის წინ. განაახლეს ეს ყოველ შემთხვევაში ქრისტიანობაზე არაა ახსენება. რასაკვირველია, ამოიღეს, ამაზე პროტესტებიც იყო რიგი ქვეყნების. ხო და როგორ მე როგორც ეს ლიბერალებს უყურებ, როგორც აი ფოგელინი არის ესეთი, იყო უფრო სწორედ ესე გერმანელი წარმომავლობის ამერიკელი მეცნიერი და ამბობს, რომ ეს იდეოლოგიებიო, იქნება ეგ ლიბერალიზმი, სოციალიზმი, ფაშიზმი, მათ შორის, აი ეს გნოსტიციზმის სხვადასხვა ფორმებიო. ოღონდ ძველი გნოსტიკოსებისგან განსხვავებით, რომლებსაც უნდოდათ რომ სამყაროდან გასულიყვნენო, ახალი გნოსტიკოსები ფიქრობენ, რომ სამყარო მათ უნდა შეცვალონ. ნუ რა, იქ ხო ის კონცეფციაა, რომ დემიურგი ბოროტი ღმერთია, რომელმაც არასრულყოფილი სამყარო შექმნა და მათ შორის ადამიანიც არასრულყოფილია ამ გაგებით, ხო? უნდა დაეხმარონ ახლა. ხო და პოსტჰუმანიზმი, ანუ ის რომ ადამიანს შეუძლია საკუთარი ოფცი, ანუ სქესი ხო ბუნებრივი მომენტი იყო, ოფციური უნდა იყოს, ანუ მე უნდა ჩემი ნება უნდა აღემატებოდეს ჩემ ბუნებას. აქ ჩნდება აი ჩემთვის ყველაზე საინტერესო ფენომენი, ამაზე ძალიან ხშირად ვფიქრობ, რეალობის ფენომენი. იმიტომ რომ ეხლა მით უმეტეს შვილი მყავს 10 წლის, ვაკვირდები მის კლასელებსაც, ინტერნეტ სივრცე და ეს ვირტუალური სივრცე ძალიან ჭარბად არის და რაც უფრო დრო გავა, კიდევ უფრო ჭარბად იქნება. რეალობის შეგრძნების დაკარგვა ხო ხდება? და რა ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი, ანუ რეალობის განცდა აღარ არის. როდესაც ყველაფერი დასაშვებია, აი ესეთი მართლა გნოსტიკურ ანუ ტექნოლოგიებმა გამოიწვიეს გნოსტიკური ცივილიზაციის განვითარება სინამდვილეში. და რა არგუმენტია, რომ აი მაგალითად თუ შემილია რომ მესამე თვალი გავიკეთო იმით კიბერპანკი ქვია მას, ხო, პოსტჰუმანიზმით, რატომ არ უნდა გავიკეთო, რომ უკეთესად დავინახო? აი რა არის არგუმენტი ამის? თუ შემილია რომ ვიყო რაღაცა უფრო მესამე ხელი მქონდეს, მეოთხე ფეხი და რა ასე შემდეგ. აი ჩემი ნებაა ეგ. აი ესე საბუთდება და სულ ვფიქრობ, აი რა არგუმენტი უნდა მიაწოდო ესეთ ადამიანებს, რომ დაიცვან ადამიანობა. ეს რა არის, მე ვფიქრობ, რომ ყველა ეს იდეოლოგია, აი როგორც ჩამოთვალე, იქ ფაშიზმი იქნებოდა, ლიბერალიზმი თუ რა კომუნიზმი და სოციალიზმი, რა უკიდურესობამდე მიყვანის შემთხვევაში ხდება საშიში და უბედური. რაღაც თავის თავში, ვთქვათ, დადებითი მარცვლები იყო. იგივე ლიბერალიზმში. იმიტომ რომ ლიბერალიზმის მამები იყვნენ, ვინც ვთქვათ, მონობა გააუქმა, ხო? მეორე მხრივ ლიბერალები იყვნენ, ვისაც მონები ყავდათ. ახ არა, მე მგონი ვაშინგტონმა გააუქმა და თან ყავდა მონები. ხო. მაგრამ მაინც რაღაც ჰუმანური იდეების წამოწევა არ იყო ცუდი. იგივე ბატონყმობის გაუქმება, ხო? სხვათა შორის ქართველები ეწინააღმდეგებოდნენ ამას და სულ რაღა ვაკეთოთ ჩვენ თავადებმა მოიძახდნენ ბოლომდე, მაგრამ ნუ ბევრი რაღაცა ისეთი რაღაც პროგრესული, რაც ადამიანისთვის მართლა ბუნებითია, ის რომ ადამიანს რომ ბუნებითად აქვს სიცოცხლის უფლება, განვითარების უფლება, სწავლის უფლება. ეს სწავლის უფლებას ხო არ აძლევდნენ, არა? იყო პერიოდი, აი იგივე ბატონყმურ მდგომარეობაში არ ქონდა უფლება შენ რო გესწავლა, ხო? თუ არ იყავი დიდი კლასის წარმომადგენელი. და სხვადასხვა, ვთქვათ, იგივე განვითარების, ქონების უფლება რო ქონდეს. აგე კომუნიზმში არ ქონდა უფლება ქონების, ხო? ანუ შენი პირადი ქონება, ანუ რაღაცები კარგი იყო. უბრალოდ აი როგორც კი ეს ღვარს გადადის და რაღაცა თავის რაღაც ფასეულობა ხდება თვითკმარი და მასზე იწყება მსახურება, ის ხდება უკვე კერპი. აი კერპი ითხოვს სულ მსახურებას. და მაცხოვარი რომ მოვიდა თქვა რომ მე არ მოვედი იმიტომ რათა თქვენ მემსახუროთ, არამედ მოვედი იმიტომ რომ მე გემსახუროთ. აი ღვთის მსახურებაც არის ღვთის მსახურება და არა ადამიანის მსახურება, ხო? და როგორც კი ადამიანი იწყებს რაღაცის თუნდაც აი თავისუფლება. ძალიან კარგი რამ არის, ხო? ღვთისგან მინიჭებული უნარია უფლება ადამიანის დაბადებიდან, რომ ის იყოს თავისუფალი. ნუ თავისუფლებაში იგულისხმება, ვთქვათ, რელიგიურად იგულისხმება ის, რომ შენ ფლობდე შენ თავს და აკეთო ყოველთვის ის, რაც სწორია და არა ის, რაც შენ გსიამოვნებს, ხო? და ამის მკეთებელი ხარ თავისუფალი, როცა შენ ფლობ საკუთარ თავს და პირდაპირ მიმართავ ღვთის ნებას. მაგრამ როგორც თუ არ მიმართავ? ხო და როგორ არ მიმართავ და დეგრადირდები და ხდება შენი ნება. კლაივ ლუისი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ შენ რო იძახი იყავ ნება შენი ღმერთს თუ ესე მიმართავ და შენ თუ ამას არ მიმართავ რომ იყავ ნება შენი, მაშინ ღმერთი გეუბნება რომ იყოს ნება შენი. აი შენი ნება უკვე არის ფაშიზმი, ვთქვათ, ის იდეოლოგია, რაც ევროპაში იყო კომუნიზმი, რაც ჩვენთან იყო და მსხვერპლი ადამიანთა რაღაც დიადი იდეებისთვის პერსონის გაწირვა მასების, ხო, რაღაც ლეს რუბათ შეპკი ლეტიატ, ხო, არაფერი რა მოკვდნენ მერე რა, აი ეხლა რაც უკრაინაში ხდება, ხო, რაღაც აი სისხლი, უბედურება, დიადი რუსული, ვთქვათ, სამყაროს, ესე იგი, განვითარებისთვის და მისი გავრცელებისთვის. და რა ვიცი, აი ეს უკიდურესობას მიყავს ადამიანი კონფლიქტამდე და კერპთაყვანისმცემლობამდე. ჩვენ სულ გონია კერპი უნდა იყოს მაგალითად მაინც და მაინც რაღაც აპოლონის და ქანდაკებაში უნდა იყოს ეს გამოვლენილი და აი ქრისტეს არ იტყვი და ქრისტეც შეიძლება კერპი იყოს, შეიძლება პატრიარქიც კერპი იყოს. გაჩნია შენ როგორ ექცევი ამას, შენ როგორ ხარ მასთან ურთიერთობაში. და იდეოლოგიებიც გადაიქცა. სადაც ცოცხალი ურთიერთობა ქრება. სადაც ცოცხალი ურთიერთობა მაგივრად შემოდის აბსტრაქტული ცნებები. აი მაგალითად ხალხი მტერი, ხო? ანუ ვინ ხალხი, რა ხალხი, მაგრამ ხალხი ხო აბსტრაქტული ცნებაა, მაგრამ კონკრეტულ პიროვნების მკვლელობა შემილია აბსტრაქტული სახელით. ხო. ეხლაც ამბობენ, აი მაგალითად არჩევნებია ვინ მოირგებს პატრიარქის მიტრას, არა და გაიგეს ეს მიტრა, ეხლა ხანს რო არსებობს მიტრა. ხო და აბა ვინ მოირგებს და ეპისკოპოსები და იწყება ლანძღვა ეპისკოპოსი. ესენი ხო არიან, აი მასიური ეპისკოპოსები არის რაღაცა, ან სამღვდელოება, მდიდარი სამღვდელოება. და დარწმუნებული ვარ არ იცნობენ. არც ერთ მღვდელს და არც ერთ ეპისკოპოსს. და აი სწორედ ის რო ადამიანებისგან მანდ არის აი განსხვავება, რომ ცოცხალი ურთიერთობა ესე იგი არ არის. სადაც ცოცხალი ურთიერთობა ქრება, იქ იწყება აი სწორედ ამ რეალობის გაქრობა. აი ხო საუბრობთ პატრიარქზე. არ იცნობ პატრიარქს, არ გიყვარს. რატომ არ გიყვარს? ნუ გაქვს რაღაცა შენი წარმოდგენები, მაგრამ ადამიანი ხო ის არსებაა, რომ უნდა გადაამოწმოს შენი წარმოდგენები, ხო, ყოველთვის რაღაცა დამახინჯებული წარმოდგენებით გვაქვს, თუ ცოცხალ ურთიერთობებში არ შევედით, ხო? და ქრისტიანობას ხო ისაა ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა, ცოცხალი ურთიერთობები, ხო? დაინახო ეს. აი ეს ამიტომ თქვი ტექნოლოგია ხო გვაშორებს, აი ამ თანამედროვე ტექნოლოგია ამ ცოცხალ ურთიერთობებსაც გვაშორებს, ზოგადად საკუთარ თავში გვკეტავს რაღაცა მხრივ. და ილუზიაში გვამყოფებს. ილუზიაში გვამყოფებს, მატრიცაში. რაც ვირტუალურ სამყაროში ხარ, სადაც შენ ხარ დევგმირი. და ბავშვები რო თამაშობენ, თამაშებს და იქ რო ჩახოცავენ ვიღაცებს და გაიმარჯვებს რაღაც კონკრეტულ თამაშში, ხო? ის დაკმაყოფილებულია ეხლა რომ გონია რომ ეს მართლა ეს არის, რა ქვია, დიდი ვიღაც გმირი. სუპერგეროი როგორ ქვია, ხო და ამ დროს გამოვა ქუჩაში და ვიღაცა მოარტყავს ცხვირში და დაინახავს რომ თურმე არანაირი სუპერჰერო არ არის, არის ჩვეულებრივი მშიშარა ბავშვი. რას იზავ? ეგეთი დრო დადგა, რომ წინათ ეზოში არ გვიშვებდნენ ხოლმე და ეხლა ეზოში გყრიან ბავშვებს. ხო, ამიტომ ზომიერებაა ყველგან საჭირო. არც იმის მოსპობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ამ სამყაროში ვიმყოფებით. მაგრამ არც ესეთი მიშვება არ შეიძლება. მე მეშენია ერთი რამის. განა ვიღაც კონკრეტული ადამიანის, ვინც გამოჩნდება და რაღაცნაირად რაღაც აზრს შეგვიცვლის. მე მეშენია იმის, რომ ალგორითმებმა გაგვტეხეს. ალგორითმებმა ჩვენი სურვილები იმდენად წაიღეს, რომ აი ხა რო მობილური თუ გაინტერესებს, სულ მობილურის რეკლამა ხვდება. ანუ. დოფამინური ის ქვია, რა ქვია, ნარკოდამოკიდებულება ქვია მაგამ იმას, ხო? ანუ იმდენად, ესე იგი, ალგორითმმა ჩვენი ფსიქიკა შეისწავლა, რომ და მართვა შეუძლია. გამოდის, რომ თვითონ რაც ჩვენ შევქმენით, რაც ჩვენ უნდა გვემსახურებოდეს, როლები შევცვალეთ და არის ერთი მე მიყვარს სამეცნიერო ფანტასტიკა და არის ესეთი ბრმა სიბრმავე, ეს ვოლტ დამავიწყდა ავტორის, სადაც არის ესე ნაჩვენები, რომ მომავალში ადამიანებს უკვე მატრიცა ხომ არის ესეთი, რომ თითქოს ის ფილმში, რომ ძალით შეგვიყვანენ მათ. არა, აქ ადამიანები თავის ნებით შედიან. ცხოვრების ნება დაიკარგა და ადამიანი გახდა ზედმეტი. ზედმეტია ყველაფერს, ყველა გადაწყვეტილებას რეალურს იღებს ხელოვნური ინტელექტი და ადამიანი ამ სამყაროში გახდა ზედმეტი. აი, ამის უფრო მეშინია სიმართლე გითხრათ, ვიდრე კონკრეტულად ვიღაცა რაღაც ლიბერალის ან ვიღაცა ესეთი ადამიანის. აი, ჩემი აზრით გამოწვევა ეხლა ეს არის, სულიერების გამოწვევაც ეს არის, რომ რა უნდა ვუქმნათ იმ ალგორითმს, რომელმაც იცის ადამიანის ფსიქიკა. არ ვიცი, ძალიან რთული არ ვიცი, ეხლა მე ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ერთი რასაც ვაკვირდები არის ის, რომ დროის მოკვლა ხდება, იცი? აი აღარ უნდა დრო, რო გქონდეს. აი მთელი დილიდან საღამომდე რაღაც ახალგაზრდებს ან ადამიანების ნაწილს. აღარ უნდა დრო დროში იცხოვრონ. უნდათ რომ მოკლან და ანუ დაივიწყონ ყველაფერი რაღაცა შემძვრალი, ვთქვათ, ვირტუალურ სამყაროში. დრო ხო რაღაც მხრივ სიკვდილთანაა დაკავშირებული. სიკვდილის ფენომენი კულტურაში რო ქრება. დროს კვდება რაღაც მხრივ. აღარ ფიქრობ დროზე, რომ მოასწრებ რა ან რაღაც. ჩვენ კულტურაში ხო სიკვდილი რაღაცნაირად განდევნილია. არ ვფიქრობთ ამ სიკვდილზე და ჩნდება აი მუდმივ სამოხმარებელო საზოგადოება. იყო ესეთი მომენტი, რომ ადრე სამოხმარებელო საზოგადოება იყო და ეხლა უკვე დაღლილი საზოგადოება არის. ცხოვრებისგან დაღლილი საზოგადოება არის. აი ეს არ მესმის, თითქოს უკეთეს სოციალურ გარემოში ცხოვრობენ, ვიდრე თუნდაც 90-იან წლებში იყო, ხო? მაგრამ აი ცხოვრების ნების დაკარგვას თუ ვაკვირდებით. ხო, აი როგორ არ ვაკვირდები, აი საზრისი აღარ აქვს, რაზე იცხოვროს. აი სიამოვნებას არაფერი არ ანიჭებს. აი რაღაცის დაუფლებას აღარ აქვს უნარი თუ სურვილი. აი ვთქვათ იგივე ინსტრუმენტი, ხო? აი მუსიკა მაგალითად. აი ხო უყურებ ადამიანს და არ უნდათ დაკვრა. არ უნდათ სწავლა გამების, არ უნდათ ნოტების სწავლა. უნდათ ვარსკვლავი იყოს. და ეს ვარსკვლავი კეთდება მართლა უცებ ტექნოლოგიით რა, რაღაც ჩაწერ ამას, მისცემ ამას, ამ პროგრამას, იმას და რაღაცა ვარსკვლავი დაიბადები და ვიღაც თაყვანისმცემლები გეყოლება. და თავისთავად ის, რომ ამ შესწავლაში, ამ შენ საქმიანობაში დიდი სიხარული მოდის და საერთოდ ცხოვრებაში რომ დიდი შეგრძნებები არსებობს და საერთოდ საზრისი, რისთვის იბადები, ამაში შენი ადგილი დაინახო, ეს უკვე აღარ არის. ყველა გარკვეულწილად აი დროის მოკლასკენ არის და სიამოვნების მაქსიმალურად მიღებისკენ არიან. და ჰედონიზმს ხო საბოლოოდ მოაქვს სიამოვნების მოკლაც. ჰედონიზმს მოაქვს, იმიტომ რომ აი როგორც ფსიქოლოგიაში მე მგონი ესეა, რომ ესე იგი თუ შენ სურვილი გაქვს, ის სურვილი თუ არ გისრულდება, უკვე სიამოვნება აღარ გაქვს. პროცესში ამ სურვილის რეალიზების პროცესში შენ იღებ სიამოვნებას. მაგრამ როგორც კი უკვე ველოსიპედი გყავს, ის ველოსიპედი აღარ გინდა გაქვს და ამიტომ შენ სიამოვნებას ვეღარ იღებ. ბუდისტებს აქვთ ესეთი მომენტი, რომ სურვილის გაქრობასთანაა დაკავშირებული. კი, მთავარი მედიტაცია და ასე შემდეგ, რომ სურვილი აღარ ქონდეს უბრალოდ. ეს სხვა რელიგიური, სხვა კულტურული პრაქტიკებია. სხვა სამყაროა. სხვა სამყაროა. ნამდვილად. აი ჩვენთან, აი რადგან ეს ქრისტიანული სამყაროს ნაწილი ვართ, გასაგებია რომ ის რაც ხდება ჩვენ ცენტრში, ის ხდება პერიფერიაშიც. დრო არის ცოტა განსხვავებული, მაგრამ მაინც პერიფერიაში გადაედინება ის. რა შეიძლება, აი რა პრაქტიკები მას შეიძლება გამოგვიყვანოს რაღაცა ამ კრიზისიდან, ახალი კრიზისიდან, რომელშიც მაგალითად პატრიარქი როდესაც გახდა 77 წელს პატრიარქი, მაშინ სულ სხვა რეალობა იყო. მაშინ ინტერნეტი არ იყო, ან თუ იყო მარტო სამხედროებს ჰქონდათ ამერიკაში და სულ სხვა საინფორმაციო სივრცე იყო, სულ სხვა გამოწვევები იყო. ეხლა რადგან უკვე ჩვენ ახალ პერიოდში შევდივართ, ახალი პატრიარქიც უნდა ავირჩიოთ და ახალი გამოწვევების წინაშე ვართ. აი ამ ახალ გამოწვევებს თქვენი აზრით, როგორ უნდა უპასუხოს ეკლესიამ? იცით რა არის, ძალიან რთულია ამ ეპოქაში ყოფნა, იმიტომ რომ ეკლესია რაღაცნაირად ერთის მხრივ კონსერვატული ინსტიტუციაა, მაგრამ მეორეს მხრივ ის მუდამ ცოცხალი უნდა იყოს. და ჩვენ პრობლემა გვაქვს ამ მხრივ. პრობლემა გვაქვს იმიტომ, რომ ამ გამოწვევებზე საერთო ეკლესიური პასუხები არ არის. არის რიგი მოაზროვნე სამღვდელოების მიერ გაცემული პასუხები, რაც არ არის სრულყოფილი და კარგი. იმიტომ რომ ეს არ არის ეკლესიური კრებელობითი ხმა ეკლესიის. ეგ ხო ასუსტებს გარკვეულწილად ამ გამოწვევებზე პასუხს, რადგან რასაკვირველი ასუსტებს და ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს მაგ მხრივ, რომ ელემენტარულად მართლმადიდებლები ერთად ვერ დგებიან და არ წირავენ ყველა პატრიარქი ერთად, რაც კი 15 ეკლესიაა, ხო? და ვერ დგებიან, ერთმანეთთან აქვთ დაპირისპირება. ანუ ყველაზე მთავარი რაც მაცხოვარმა დაგვიტოვა, რომ იყავით ერთნი, ვითარცა მე და მამა ერთი ვართ, ის არის დარღვეული უკვე დასაბამიდან. როცა ეკლესიები ჩამოყალიბდა და ერთმანეთში დაიწყო ბრძოლა. და დღემდეც ესე გრძელდება. და ამ გამოწვევებს პასუხი უნდა სერიოზული. ძალიან დიდი შრომა უნდა და დიდი ბევრ რამეზე დაფიქრება უნდა. მაგალითად, ეხლა ჩვენ გვაქვს კანონთა კრებული, ნომოკანონი, რასაც ქვია, ანუ რჯულის კანონი, სადაც მთელი საუკუნეების განმავლობაში რაც კი კანონები დაწერილა, ყველაფერი არის ერთად თავმოყრილი. და ეს კანონები, რომელია კარგი და რომელია ცუდი, რომელია საჭირო და რომელია არ არის საჭირო, ადამიანი იღებს თვითონ, ირჩევს. აი მაგალითად, რაღაცა კანონს ავირჩევთ და მეორეს ვაჩვენებთ, რომ აი შენ ამ კანონის არ ღევ და იქვე გვერდზე ის კანონი წერია, რომელსაც შენ თვითონ არ აქცევ ყურადღებას. ნუ მაგალითად, ხო? ვთქვათ, იქ კანონია, რომ ვთქვათ, აბანოში არ შეხვიდე ებრაელთან ერთად. ან საჭმელი არ შეჭამო მუსულმანთან ერთად, ნუ წარმართთან ერთად, ან არაქრისტიანთან, ერეტიკოსთან ერთად. და რაღაცა ესეთი ბევრი უამრავი კანონია, რაც არის ესე თავმოყრილი. და რაც ვერ სრულდება. და იქ არის ნათქვამი, რომ ერთი კანონის დამრღვევია მთელი ამ კანონების. მაგრამ ეკლესია მაინც სულით იმართება მაცხოვრის და სული წმინდის მადლით, ხო? რომელიც აი აცოცხლებს, მუდმივად უნდა გააცოცხლოს ადამიანში ქრისტიანობა. ამიტომ ძალიან დიდი დაკვირვებაა საჭირო. ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. რატომ მოქმედებს ესე, ვთქვათ, მოუხერხებლად ეკლესია? არ არის ელასტიური და არ არის სწრაფი პასუხები, იმიტომ რომ რთულია რამეში მიიღო გადაწყვეტილება და ამ დროს ის შეცდომა აღმოჩნდეს და ვიღაცის სულის დამღუპველი აღმოჩნდეს. ამიტომაც უჭირს ეს. ან თვითონ ეკლესიის ისტორიაც ხო იმას გვეუბნება, რომ კონკრეტული გამოწვევის დროს კონკრეტული კრება ტარდებოდა, ხო? არიანელობა იყო პირველი ესეთი მნიშვნელოვანი. ხო, მაგრამ ხო დასრულდა ეგ მე-9 საუკუნეში დასრულდა ყველა მსოფლიო კრება და ახალი კრება არ ითვლება კრებად. აი ესეთი უაზრო პარადოქსის წინაშე ვართ, რომ აი 7 მსოფლიო კრებაზე ითქვა ყველაფერი და აღარ გვჭირდება. და თუ იქნება მერვე, ის იქნება ანტიქრისტეს. ისევ ჩვენ დავიწყეთ, რომ შემდეგი კრების ლანძღვით, ესე იგი თავი მოვიკვეთეთ, გამოდის და ანუ ის ვაღიარეთ, რომ ახალი გამოწვევა შეიძლება არ იყოს? აი, ნუ მართლა ესეა, ნუ რაღაცა კაზუსია, როგორ შეიძლება. უფალი გაძლევს ეპოქას, რა, გაცხოვრებს და დღეს ერთადერთი ვთქვათ რჩევა არის, რომ დაემსგავსო მეხუთე საუკუნის წმინდა მამების ცხოვრებას. ხო, არა, იქითა მხარეს აღარ არიან არიანელები. არა, რატო უნდა დავემსგავსო მეხუთე საუკუნეში, რო უნდა დამსგავსებულიყავი, მაშინ გამაჩენდა მეხუთე საუკუნეში. და 21-ში რახან გამაჩინა? ანუ 21 საუკუნეში უნდა ვიპოვო ის მნიშვნელოვანი, რაც იმათ ჰქონდათ. მნიშვნელოვანი. და არა უბრალოდ კარკირებული ჩემი რაღაცა ყალბი ქრისტიანული ფორმა, სახე თუ მოღვაწეობა. ეს ხო სიყალბეა. ერთი სტუმარი მყავდა ფსიქოლოგი და მან ერთი კვლევა ქართულ სტუდენტებზე ჩატარდა. ყოველ მესამე სტუდენტს აქვს ან დეპრესია, ან რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემები სხვადასხვა. სად? საქართველოში. ხო. საქართველოზე საუბარი. ნუ სამედიცინო სტუდენტებზე იყო მგონი ეს, მაგრამ ნუ შეგვიძლია განვაზოგადოთ, რომ დაახლოებით ესეთ სურათს მივიღებთ. ანუ ერთი მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი ხალხი ეკლესიაში ბრუნდება, მობრუნებულია, მეორე მხრივ ვხედავთ ჩვენ უამრავ ობიექტურად, არ ვიცი, შეიძლება ცოტა ემპირიულია ეს დაკვირვება ჩემი მხრიდანაც, მაგრამ სტატისტიკაც იგივეს ამბობს, რომ ფსიქოლოგიური და ემოციური და ფსიქიკური პრობლემები ჭარბობს ჩვენ საზოგადოებაში. შეიძლება სხვა საზოგადოებებში, მაგრამ აი, მთელ მსოფლიოშია მე მგონი პრობლემა ეპიდემიისავითაა ფსიქიური აშლილობა. და გამოდის, რომ ესე იგი უამრავი ადამიანი ობიექტურად უბედურია. თუ ყოველი მესამე ადამიანი დეპრესიაშია, ესე იგი უამრავი ადამიანი უბედურია, თან ახალგაზრდები, განსაკუთრებით და თქვენც ალბათ გახსოვს თქვენი სტუდენტობის და თქვენი რაღაც სკოლის პერიოდი, ისე იქ სხვა შემართება იყო, ხო, სულ სხვა გამოწვევები იყო, ხო? ეხლა მგონი უკვე ანუ აღარ არის არც ის კომუნისტური ხელისუფლება, რომელიც აგიგრძალავს რწმენას, აღარ არის რაღაცა აი თუნდაც ლიბერალებზე ვსაუბრობთ, მაგრამ თითქოს მაგათი დისკურსიც დასრულდა. სუსტები არიან უკვე. ობიექტურად სუსტები არიან. კი, რაღაცებს ლაპარაკობენ, მაგრამ მარგინალურ სივრცეში დაბრუნდნენ. დაგვრჩა რეალური პრობლემები და ეს რეალური პრობლემები უკვე აღარ გვარდება მათთან ბრძოლით. გვარდება რაღაცა სხვა გამოსავლით და აი ეკლესიის ისტორიაში იყო ხო, რომ ცოტა გვიან გაჩნდა ბერმონაზვნობის ინსტიტუტი, ხო? რაღაცაზე პასუხი იყო ეს, ხო? აი, სხვათა შორის ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიით გამოცხადებაზე, სადაც როცა ქრისტიანობა გახდა წახალისებული, როცა ქრისტიანობის გამო გაჯილდოვებდნენ და თქვეს ადამიანების ნაწილმა, რომ თავი დაგვანებენ, ქრისტიანობა არის მუდმივი მსხვერპლი, დევნა, ტანჯვა. ნუ ეს ესე შეხედეს და წავიდნენ თიბაიდის უდაბნოში, ეგვიპტეში. და თქვენ ეს რაღაც მიმდინარეობა ესეთი ან რაღაც ესეთი პრაქტიკები გაჩნდა, უნდა მოველოდოთ, ან არის გაჩენილი, შეიძლება ქართულ ეკლესიაში არა, მაგრამ სხვა მართლმადიდებლურ ეკლესიაში. ანუ არის ეს მზაობა, რომ რაღაცა ახალი რაღაცები, ელემენტები შემოვიდეს? იცით რა არის, ძალიან მცირე რაოდენობით, მე რასაც ვაკვირდები, ძალიან მცირე რაოდენობით, იმიტომ რომ რაღაცა ეკლესიაშიც შეიძლება ესეთი კომფორტული მდგომარეობა იყოს, რომ მოდი რაღაცა შევიძინეთ ვგულისხმობ სულიერებით, რაც მივიღეთ, მოდი არ ჩავარდეთ უარეს გამოწვევებში და მოდი პასუხები გავუცეთ ძველებურად ახალდელ გამოწვევებს. არა და მაცხვარი ამბობს, რომ ახალ ღვინოს არ ასხავენ ძველ ტიკებში. იმიტომ რომ დახევს ამ ტიკებს, იმიტომ რომ სულ ცოცხალია ეს. ეს გამოწვევაც საჭირო არის, რომ ჩვენ ესე იგი ძალიან კარგად შევისწავლოთ თანამედროვე მეცნიერებები. აი მაგალითად ფსიქოლოგია, ფსიქიატრია ძალიან კარგად უნდა გვქონდეს ეკლესიაში გადამუშავებული და იმ ასკეტურ ლიტერატურას, რომელიც ჩვენ გვაქვს და გამოცდილება ქრისტიანული ანთროპოლოგიის დიდი გვაქვს, ხო, 20 საუკუნოვანია, აი ეს პარალელები ვიპოვოთ და ამ ფსიქიატრიის თანამედროვე მიღწევებით და ფსიქოლოგიის, ნუ ადამიანის ცოდნაზე რა, ადამიანის ფსიქიკაზე, ხო? გავამდიდროთ ჩვენი ასკეტური ლიტერატურა, თანამედროვე ასკეტური ლიტერატურა. იმიტომ რომ ადამიანს აქვს. კრიზისები. აი რასაც იგივე ფსიქიატრიაში ხო? და ეს კრიზისები იწყება მაშინ, როცა ის იწყებს აზროვნებას და სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვანაირი კითხვებზე აქვს გასაცემი პასუხები. და როცა ის ძველი პასუხები აღარ გაკმაყოფილებს, იმიტომ რომ სხვა ეტაპზე ხარ შენ და შენთვის აღარ არის საკმარისი ეს მარტივი და საჭიროებს რომ გაამდიდრო ეს პასუხები. უკვე სხვადასხვა დაინახოს. არა ისე ბინალურად ჩავი და თეთრი, არამედ ცოტა ფერები შემოდის. იქ რაღაც კონტრასტები შემოდის. იქ ტონალობა შემოდის, კომპოზიცია და მთელი ამბავი და მერე ნელ-ნელა კიდევ ამდიდრებ და გარკვეულწილად ეს კრიზისები ადამიანისთვის სასარგებლოა, როცა ამას უფიქრდება ადამიანი. ჩვენი ეპოქაზე, რაზეც თქვენ და ამბობთ და დარდობთ, რომ ამოდენი ფსიქიური აშლილობა, ეს ეპოქალური იმიტომ არის, რომ ადამიანში გაჩნდა სრული თავისუფლება, მიეცა. და როცა თავისუფლება მიეცა, მას პრობლემა შეექმნა. არ არის ადამიანი რთულია ესე, განწირული ხარ თავისუფლებისთვის, რომ მართლა განწირული ხარ, ცუდად გაქვს საქმე. იმიტომ რომ ძალიან კარგი ეპოქა იყო, ვთქვათ, შუა საუკუნეები. იბადებოდი მეწახის ოჯახში, იყავი მეწახე. მოგიყვანდნენ ქალს, რომელიც იქ დაარქმევდნენ შენ ცოლს, პრობლემა არ ქონდა. იმან იცოდა თავისი ადგილი, ბავშვები უნდა გაგეჩინა. წესრიგი იყო. ის ხო, ანუ იცით რა არის გადაწყვეტილება. დღეს სუპერმარკეტში შედიხარ და რომელი შამპუნი იყიდო, ამაზე უნდა იფიქრო, იმიტომ რომ 200,000 დევს. ანუ ყოველ შენ ნაბიჯში უკვე შენი არჩევანია. და არავინ შენს გარდა ამ არჩევანს არ საბოლოოდ აქ იცხოვრო, იქ იცხოვრო, ამ ბინაში იცხოვრო, ყველაფერი გაქვს წარმოიდგინე. თუ მუშაობ, ეხლა მე გეუბნები დასავლეთში, ხო ჩვენთან პრობლემაა და ეკონომიური და გასაგებია, მაგრამ მაინც აი დასავლეთშიც ხო, რატო ხდება ეს? სულ ყველას ფსიქოლოგები ყავს, სულ ყველა ვიღაც ასე ვთქვათ, მენტალურ ჯანმრთელობაზე ძალიან ფიქრობენ და ვიღაცა დამხმარე უნდა ყავდეთ. იმიტომ რომ სრულიად თავისუფალია და ყველა სურვილის ასრულების საშუალება აქვს. ისრულებს ამ სურვილებს და ამ სურვილების ასრულებით შენ ესა წინ ვერ მიდიხარ. არ კმაყოფილდები, ანუ satisfied, რასაც ქვია. აღარ რაღაცა წრეში აღმოჩნდები, საუხმარებლო. პირიქით, იცი რა, ვნება საერთოდ აი თქვათ ქრისტიანულ ანთროპოლოგიას თუ მივუხედავთ და გავიხსენებთ ასკეტიკას, ვნება არის ეს ცეცხლი, რომელიც სულ ითხოვს რაღაცა უნდა დასანთებს, ხო? დღეს მანქანა გინდა, ხვალ რაღაცა ის გინდა, რამდენც მეც ჩააგდებ, მით უფრო გიზგიზებს. სხვათა შორის ცეცხლი არა? ეს Gen Z-ს რასაც ვეძახით, ანუ ახალ თაობას, დასავლეთში არის, ხა არ ვიცი საქართველოში იგივენაირად მგონი არ არის, მაგრამ შეიმჩნევა ესეთი ტენდენცია, რომ გადადიან, უარს ამბობენ ამ სამოხმარებლო კულტურაზე, გადადიან რაღაც პატარა მიწას ყიდულობენ პირველყოფილ მდგომარეობაში, ხო? პირველყოფილში არა და მინიმალური რაღაცეებით კმაყოფილდებიან და ბევრი საუბრობს, რომ ანუ აღარ იკლავენ თავს როგორც მათი მშობლები სამსახურებში და ნაირხატს, რომ იმის მიუხედავად, რომ ამ მშობლებმა ბევრი იმუშავეს, ბედნიერები არ არიან, ობიექტურად არ არიან ბედნიერი. აღმოჩნდა, რომ წინა თაობამ იმის მიუხედავად, რომ ბევრი იმუშავა, არ არიან ობიექტურად ბედნიერი, არ მიცეს მათ ის რაღაცა ელემენტები, ბედნიერების ელემენტები. და შეიძლება ეს რაღაცა შანსი არის, რომ აი ამ დაბრუნებაზე და მინიმალიზმზე, ესე ვთქვათ, რაღაც ქრისტიანობა შემოვიდეს, დაბრუნდეს ყოველდღიურობაში. რა არის, ესე იგი, აი სწრაფვა ბედნიერებისკენ. ეს ადამიანში ჩადებულია, ხო? რომ უნდა მას, რომ იყოს ბედნიერი, თუმცა რა არის ბედნიერება? ამის დეფინიცია არ ხდება. შეცვლილია ჰედონიზმით. შეცვლილია ჰედონიზმით. თუმცა ჩვენ თუ ქრისტიანობას გავიხსენებთ, ბედნიერების სინონიმი არის ნეტარება. ნეტარი. მათ ხო არ მოგითხრა ცხრა ნეტარება გვითხრა, ხო? ნეტარ იყვნენ გლახაკნი სულითა. ანუ ბედნიერნი ხართ, როცა გლახაკები ხართ სულით. ბედნიერი ხართ, როცა გდევნიან. ბედნიერი ხარ, როცა განიწმინდავ გულს, ბედნიერი ხარ, როცა მშვიდი ხარ, ბედნიერი ხარ, როცა მშვიდობის მყოფელი ხარ. ნუ წარმოიდგინეთ ეხლა ეს ბედნიერებები რო ჩამოუთვალოთ თანამედროვე ადამიანს, რომ როცა გირტყავენ ბედნიერი ხარ, არაადეკვატური იქნება მისი რეაქცია, ხო? ესეთი ბედნიერება არ უნდა. მას უნდა აი ჰედონისტური ბედნიერება, მას უნდა სიამუნების მაქსიმალური მიღების საშუალება ქონდეს, მაქსიმალური. ხო, მაგრამ ეგ ხო რაღაც თაობრივია. ნახეთ, კი ეგ ერთი თაობა, ორი თაობა, სამი თაობა შეიძლება ჩართო, მაგრამ მათი შვილები როდესაც ხედავენ მშობლების მსგავს ცხოვრებას. მერე ხო რაღაცა სხვა გზაც, სხვა გზის მოთხოვნა ჩნდება. როდესაც ხედავს, რომ ის მამა სადღაც დადიოდა, რაღაცებს იკეთებდა ბოდიში ამ სიტყვისთვის და შვილიც იკეთებს. შეიძლება პირიქით, შვილს აღარ მოუნდეს. ძალიან იშვიათია რომ არ მოუნდეს. პრობლემაც მაგაშია. მე ხა მაგ სამყაროს ვიცნობ კარგად და ძალიან იშვიათია რომ შვილს არ მოუნდეს. შვიდიც პრობლემური ხდება მერე. და არანაკლები. ამიტომ აი ამის ალგორითმი არ ვიცით როდის ხდება, როდის არ ხდება. შეიძლება ჩაკეტოს და საერთოდ ეზიზღებოდეს ეგ სამყარო, რასაც ნარკოტიკები ქვია. და რაღაცაზე დამოკიდებულება. და დამოკიდებულება ქვია და პირიქით. მაგრამ ძირითადად მაინც მე თაობები ვიცი, ბაბუა, შვილი, შვილი, სამივენი მიდიან წყობრად ამ სამყაროში. თუმცა აი ჩვენი ძალისხმევა იმისკენ უნდა იყოს მიმართული, რომ აი ბედნიერების აი ეს ქრისტიანული საზრისი ვაპოვნიოთ, რომ იცი რა არის, რაღაცა გულაგში შეიძლება იყოს ადამიანი ბედნიერი და მეორე ადამიანი, რა ვიცი, მანჰეტენზე იყოს უბედური. ხო და იმიტომ რომ ბედნიერებას რას არქმევ შენ, რა რისკენ მიდიხარ? ხო და თუ ბედნიერებას შენ ქრისტეს დაარქმევ და მასთან ყოფნის სურვილს და მისგან მიღებული, ესე იგი საქმიანობის გზაზე სიარულს, მაშინ სხვანაირი წარმოდგენა გექნება. მაგალითად, ადამიანები, ქრისტიანები, რომლებიც საბჭოთა კავშირის დროს იჭერდნენ, ბედნიერები იყვნენ იმით, რომ ესე იგი, მაგალითად, ერთი მღვდელის ისტორიას გავიხსენებ, ვთქვათ, რომელიც გულაგში გაუშვეს და იძახის, რომ ღმერთმა ნახე, რამდენ ხალხთან გამომაგზავნა, რომ ვიქადაგო ქრისტეზე, რამდენ გაჭირვებულს და გაუბედურებულ ადამიანის გვერდში ვარო ეხლა მე. და ქრისტეს გზაზე ბედნიერია. ეხლა ადამიანური ხედვით, ახალგაზრდას ლიბერალური ხედვით ბედნიერი როგორ უნდა იყო? რაღაც საკონცენტრაციო ბანაკში ხარ. დარწმუნებული ვარ, გრიგოლ ფერაძე ჩვენი წმინდანი ბედნიერი იყო. მარია სკაპცოვა მონაზონი, რომელიც ისევე როგორც გრიგოლ ფერაძე შევიდა. ეს უფრო პრობლემა არ არის, რომ როდესაც აი მაშინ გარკვეულწილად იცოდი, რომ სიკვდილი გელოდებოდა, სიკვდილთან ურთიერთობა იყო ეს, ხო? ეხლა თითქოს არავინ არაფერს არ გერჩის ესეც. თითქოს დაცული ხარ, თითქოს უზრუნველყოფილი ხარ, თითქოს რა ბევრი რაღაცა გაქვს ობიექტურად. და აი მაგ დროს, როდესაც თითქოს ყველაფერი გაქვს, აი მაშინ რაღაცა ალგორითმი ირევა. იცით, ქრისტიანულის, აი თავიდან ვილაპარაკე თქვენც თქვით, რომ ქრისტიანული ერთ-ერთი სათნოება მინდა გავიხსენო, რომელიც თავზარს, ესე იგი, არქმევს იმაზე თანამედროვე ადამიანზე. ეს არის სიკვდილის ხსონა. სათნოებაა სიკვდილის ხსონა, წარმოიდგინეთ. და დღეს ყველაფერი მუშაობს იმაზე, რომ სიკვდილი დაგავიწყოს. და ადამიანსაც ესეთი თვისება აქვს, რომ სიკვდილის დავიწყებულიყავს, იმიტომ რომ სიკვდილს არ აქვს არსება. სიკვდილი არ არის შექმნილი ღმერთისგან და რაც არ არის შექმნილი, იმას ვერ იგრძნობ. ვგრძნობთ იმას, რაც გვაქვს. და ამ აქედან გამომდინარე, ადამიანს ბუნებითად გრძნობ შენ რომ ვერ მოკვდები. არა? მე აი იმ გარდაცვალებაზე არ ვგულისხმობ, რომ სხეული განეყოფა სულისგან. იმდენად ძლიერია სიცოცხლე, რომ გაყოფის შემთხვევაშიც გრძნობ, რომ ცოცხალი ხარ. და აი სიკვდილის დავიწყება მიცის აი ყველაფრის საზრისის დაკარგვა. როგორც კი სიკვდილი გაგახსენებს თავს, მაშინვე იცი წყობაში დგება შენი ადგილი მიწაზე. მაშინვე გინდა რომ მოასრო გააკეთო, მაშინვე გინდა რომ რაღაც სიკეთე გააკეთო, რაღაც ისეთი ნაბიჯები გადადგა, რაც ღვთისთვის სათნო იქნება. როგორც კი ეს არ არის, იმ წუთშივე გადავარდები ჰედონიზმში, გარბიხარ, თავდავიწყებაში, სიამოვნებების მიღებაში და ამაში თანამედროვე სამყარო ძალიან გეხმარება. რომ ჩაყვრინთო და აღარ ამოყვრინთო. სხვათა შორის აი უნდა ითქვას, ნუ პირად გამოცდილებას ვიტყვი. მქონდა რაღაცა პერიოდი, აი ეგ აშვების, ესე ვთქვათ, აი ახალგაზრდობის. აი ნახევარ წელში სერიოზული დეპრესია დამართა. აი კლუბებმაც, იმაც, ამაც მერე ჩამომიყალიბდა ეგეთი განცდა, რომ არაა მნიშვნელოვანი ბედნიერება. თუნდაც იტანჯებ მთავარია სწორი რაღაცები აკეთო. მერე რა რო ესე იგი ის ეიფორიები არა გაქვს. არაა მნიშვნელოვანი ეიფორია. და გამიჩნდა ესეთი ის, რომ ნუ მამაკაცს ეგ სულ ეგრე ვამშვიდებ დღემდე. უნდა შეეძლოს ტანჯვის ატანა. მამაკაცს უნდა შეეძლოს ტკივილის ატანა. ტკივილთან მუდმივი ურთიერთობა, ტკივილთან, ანუ რა ვიცი, ცოტა მაზოხისტურს კი გავს ეს მომენტი, მაგრამ მგონი რაღაც მომენტში ეს მომენტი, რომ შენ შეგიძლია, გაქვს უნარი, რომ ტკივილი აიტანო, არა მაინც და მაინც ფიზიკურ ტკივილზე საუბარი ეხლა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი მგონია. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემ ცხოვრებაში ესე იყო და არ ვიცი ეხლა ეგ რამდენად ქრისტიანულია, ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ მაგრამ განსაცდელი აყალიბებს ადამიანს, იცი, განსაცდელთან დადგომა და განსაცდელის გადალახვა შენ გამდიდრებს, გამყოფებს, ადამიანად ხდის. ხო, რაღაც გარკვეულწილად ტრენაჟორებივით არის. რომ ოღონდ შენ თვითონ კი არ უნდა მოიწვიო ეს ძალით, არამედ გექნება განსაცდელი სულ. ისედაც მოდის განსაცდელი, ხო? ნუ განსაცდელი ცდუნებასთანაცაა დაკავშირებული და იმ განცდასთან, სადაც შენ მარტო რჩები რაღაც უბედურებასთან. და ამიტომ ეს განსაცდელი კარგი არ გარკვეულწილად ადამიანისთვის. იგივე ტკივილიც. ტკივილიც ხო გარკვეულწილად ნიშანია, რომ ორგანიზმი ცოცხალია. იქ სადაც ტკივილი არ არის, ის ორგანიზმი მკვდარია. ასე რომ მოკლედ ადამიანმა უნდა ეცადოს, რომ იპოვოს თავისი თავი, თავისი ჯვარი და ესე ეკვეთოს ამ ცხოვრებას და დაბადოს ახალი ქრისტიანი თავის თავში. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა და აი ბოლოს ის ერთი კომენტარი მინდა რომ გააკეთოთ. აი წარმოიდგინეთ ადამიანი მომავლიდან, რომელმაც წაიშალა ისტორია უცბად და აი გეკითხებათ პატრიარქზე. არ იცის ვინ იყო ილია მეორე, უბრალოდ გეკითხებათ. ესეთი ადამიანი, ეხლა ჩვენ რო საუბრობდით, მაინც ხვდებოდი, იმიტომ რომ ვიცოდით ვინ იყო და რა გააკეთა. აი რას ეტყობდით აი ძალიან მოკლედ. ხო, რა ვიცი, მოსიყვარულე მამა, აი თბილი მამა, რომელიც მუდამ იღიმის, აქვს კაი იუმორი. ძალიან თბილია და რაღაც მოწყალეა. მოწყალე. თბილი ხელი აქვს, აი რო დაგადებდა ლოყაზე, მოგითათუნებდა ხოლმე. ერთხელ მე რო დამაჯილდოვა რაღაცა ჩემთან ერთად ჩემ ტაძარში იყო მღვდელი. ხო და არის ეხლაც ის და რომ აჯილდოვებდა მე ვთხოვდი ხოლმე რომ დაეჯილდოვებია ისიც და რა დამაჯილდოვა რაღაცით და დაჩოქილი ვიყავი და ველაპარაკებოდი თუ შეიძლება რომ დავაჯილდოვოთ ისიც მეთქი. ხო და ესე გამარტყა ხელი, ამას უყურე. ხო და რაღაცა ისე თბილად და ისე საყვარლად რომ რა. ხო და რასაკვირველია დააჯილდოვა იქვე. ისიც. ხო და ეს რაღაცა სხვა სიმდიდრეა რა. ღვთაებრივი სიმდიდრეა და თუ კაცი ამას ცოცხლად ვერ ნახავს,. მაშინ მარადიულობის აღქმა ვერ ექნება. კარგულია. კარგად ვერ ექნება. ამიტომაა საჭირო წმინდანები, ამიტომ გვჭირდება ესეთი გამორჩეული ხალხი. უღრმესი მადლობა, უღრმესი. მადლობა თქვენ. იმედია საინტერესო გადაცემა გამოვიდა. ერთს გთხოვთ ყველას, რომ გააზიაროთ და დააკომენტაროთ, ეს დაგვეხმარება ჩვენ, რომ გავრცელდეს ვიდეო და ბევრმა ნახოს. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.